სატელევიზიო ანძის გარე განათება, გარდა იმისა, რომ გამოიყენება ქალაქის იერსახის წარმოჩენისთვის, მას ასევე პირდაპირი კავშირი აქვს აავიაციო უსაფრთხოებასთან. კერძოდ, ჩუქურის გათიშვამ, რომელიც რამდენიმე საათს გაგრძელდა, საფრთხე შეუქმნა უსაფრთხო ფრენებს და ამ პერიოდის განმავლობაში ქართველი ავიამეთვალყურეები უსაფრთხოების დაცვის მაღალ პარამეტრებზე იყვნენ გადასულები. გაიზარდა საჰაერო ხომალდების ფრენების ხანგრძლივობა და ხომალდებს დასაშვებ ნორმაზე მეტი ვერტიკალური სისწრაფით მოუხდა დაშვება, რასაც შეიძლებოდა უარყოფა ყოფითა დემოქმედა მგზავრების კომფორტულად გადაადგილებაზე. ყოველივე ზემო აღნიშნულის გათვალისწინებით მიმართავთ ქალაქ თბილისის მერიას, რომ მეტი პასუხისგებლობით მოეკიდონ მათ მიერ მიღებულ ყველა გადაწყვეტილებას. ჩვენ ბოლოს შევამოწმეთეს სასიგნალო დეკემბრის დასაწყისში. მე რაღაცა მეტყობა მოხდა, რაღაც დაზიანდა და როცა ისინი წავიდნენ გამართვეს, როგორ დაბნა და ჩვენ მივეცით განკარგულება, რომ რახან ის არ იქნება, ჩაირთოს ეს, რომ მფრინავი ობიექტებისთვის ცნობადი გახდეს. ან ხელვადი გახდეს ობიექტი, ხო? არ ჩაირთო. დილას დავიწყეთ, ვიცი, აღმოფხვრა და აღმოფხვრა საღამოს იქნება ეს სასიგნალო განათება. საქმე იმაშია, რომ ჩვენთვის რომ ეცნობებინა დილით მერიას, ჩვენ გავსინჯავდით, არ მუშაობს, აღვადგენდით.